სადაც არ უნდა წავიდეს, ჟურნალისტ ეკა დუგლაძეს ვიდეოკამერით აღჭურვილი კაცები ჯგუფი დასდევს. ისინი ამბობენ, რომ ჟურნალისტები არიან სახეში, მიკროფონებს აჩეჩებენ და თავს აბეზრებენ უაზრო კითხვებითა და ვულგარული შენიშვნებით. ამ შინაარსის სტატიას Associated Press-ი აგრძელებს. სტატიაში ასევე საუბარია მეცხრე არხის რეპორტიორის ნოდარ ჩაჩუას შემთხვევაზეც და დეტალურადაა მოყვანილი ჟურნალისტზე განხორციელებული ზეწოლის ფაქტები. ავტორი ქვეყანაში ბოლო დროს განვითარებულ მოვლენებსაც იხსენებს. სტატიაში კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის მოქალაქეობის ჩამორთმევაზეც საუბარი. სააკაშვილი იკვეხნის, რომ საქართველო დემოკრატიის შუქურად იქცა და მას შემდეგ, რაც 2004 წელს ის პრეზიდენტად აირჩიეს. მაგრამ ოპონენტები ამბობენ, რომ დემოკრატია კლებულობს. ოპოზიციის ლიდერები, დამკვირვებლები და ჟურნალისტები დაშინების შესახებ განცხადებებს აკეთებენ და მთავრობას განსხვავებული აზრის წინააღმდეგ საბჭოთა მეთოდებით ბრძოლაში ადანაშაულებენ. აღნიშნულია უცხოური გამოცემის სტატიაში.